საინტერესო გათამაშება ჩვენს ერთგულ მაყურებელს, ვისაც გსურთ, რომ ჩემთან ერთად ლინო არენაზე დრიფტით გაისეირნოთ ჩემი ძალიან ლამაზი BMW 46-ით. აუცილებლად უნდა გამოიწეროთ არხი, დაწეროთ კომენტარი და ასევე გამოიწეროთ ჩემი Instagram-ი, რადგან 15 სექტემბერს რენდომაიზერით ავარჩევთ შემთხვევითობის პრინციპით 5 გამარჯვებულს, რომელსაც აუცილებლად მაისში რამოდენიმე დღეში, ან 15 მაისი არის 5 შაბათი, ხოლო შაბათ-კვირას ჩამოვიყვანთ ლინო არენაზე, ტრეკზე და ძალიან მაგარ ემოციებს გპირდებით. ჩაგისვავთ, მიგაბავთ და ლინო არენაზე ძალიან მაგრად ვივლით, ვისრიალებთ და მაგრად გავერთოთ. დღეს მე მოგიყვებით ჩემი მიტოვებული პროექტის შესახებ. როგორც ხედავთ, თქვენს წინაშე არის Subaru Impreza WRX STI ESX-ი, მაგრამ დღეს ამ მანქანაზე ნამდვილად არ მოგიყვებით. ყველამ კარგად იცით, რომ ძალიან ბევრ პროექტში ვარ ჩართულები და ძალიან ბევრ საინტერესო მანქანას ვაწყობთ. ყველა მანქანა კეთდება, უბრალოდ ფიზიკურად მაგდენით რო არ არის, რომ ყველა უცებ გაკეთდეს. რა თქმა უნდა, ჩვენ ESX-იც კეთდება, ძალიან ბევრი რამ არის ამ მანქანაზე გაკეთებული და თითქმის ან მინიმალური რაღაცებია დარჩენილი, რომ ეს პროექტი დასრულდეს. როდესაც ამ პროექტს დავასრულებთ, რა თქმა უნდა, დეტალურად გადავიღებთ ვიდეოს. მე მათე როჭიკაშვილი ვარ, პროფესიონალი დრიფტერი და ამ ყველაფერს ხას იქიდან გამომდინარე ვუსვამ, რომ დღეს მე მოგიყვებით ჩემი მიტოვებული პროექტის შესახებ. ზუსტად იმ პროექტის შესახებ, რომლითაც მომავალში მაყურებლის წინაშე დრიფტის შეჯიბრებზე წავსდგები. ჩემი დრიფტერული კარიერა 2020 წელს დაიწყო და ზუსტად იმ დროს, როდესაც გადავწყვიტე, რომ შემეძინა ჩემი BMW E46. 2020-ში გადავწყვიტე, რომ BMW E46, ჩემი წითელი 46, ჩემი მეგობრისგან შემეძინა, იქიდან გამომდინარე, რომ კორონა იყო, მე კახეთში ვიმყოფებოდი და ფიზიკურად იმედად ყველაფერი გაჩერებული იყო, არც ვიცოდით, აი დრო როგორ დაგვეხარჯა, აი რა გაგვეკეთები და ალბათ ყველას კარგად გახსოვთ, სახლში ვიჯექით, PUBG-ს თამაშობდით და აი მოკლედ მე 46 ვიყიდეთ და მე და გიო კახეთში რაღაცა მიტოვებული ადგილები ვიცით, სადაც არავის ხელს არ უშლიდით, მიგონდა საბურავები და მაგრად ვერთობოდით. 2021-ში უკვე ჩავერთე დრიფტის სერიებში GDS-ზე გამოვედი, ჩემი პირველი შეჯიბრი იყო DOSAAP. ზუსტად აქედან დაიწყო ჩემი დრიფტერული კარიერა და აი ამ წამიდან კარგად იცით, რომ აი დრიფტში მთელი თავით გადავეშვი და ყოველდღიურად ვცდილობთ, რომ ჩვენი დრიფტკარები მოვაწესრიგოთ, გავაუმჯობესოთ. ხოლო დღეს მე მოგიყვებით ჩემი მიტოვებული პროექტის შესახებ, რომელზეც უკვე ჩავთვალეთ, რომ დროა ეს მანქანა გამოვიყვანოთ, გავაცოცხლოთ მაქსიმალურად მოკლე დროში ახალი ძალიან ლამაზი და ძალიან საინტერესო პროექტით წავსდგეთ. როდესაც ეს მანქანა შევიძინე, თან საინტერესო ფაქტია ის, რომ ეს მანქანა კოპარტის სადაზღვევ აუქციონზე შევიძინე, ინდოდა მყოლოდა განსხვავებული მანქანა, რომელიც საერთოდ არავის არ ეყოლებოდა და მხოლოდ მე ვიქნებოდი ის ადამიანი, რომელიც აი King of Drift-ზე და GDS-ზე ესეთი განსხვავებული პროექტით ივლდა. მაგრამ როგორც ვახსენე, ეს პროექტი მიტოვებული იყო და რეალურად დღესდღეობით საქართველოში ესეთი მანქანები უკვე მრავლად არის. დღეს ლინო არენაზე მივდივართ, ჩვენ ბოქსში გიორგი სარიშვილის, ანუ უხეში ბიჭების უხეში დრიფტ კარიერის ჩაკეტილი, ზუსტად ვიცით გასაღები სად არის და ვნახოთ გიორგი სარიშვილის მანქანას რა შეუძლია. არ დაგავიწყდეთ, ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და დაკომენტარება. თქვენი აზრი ჩვენს ყოველთვის მნიშვნელოვანია. თქვენ კომენტარებს ყოველთვის ვკითხულობთ და მოკლედ, რამოდენიმე წამი უნდა გამოწერა და კომენტარება გადაზიარება. წავედით. 36-ზე ფაქტიურად მთელი წელი გქონდა რამოდენიმე სახის პრობლემა. და ვცდილობთ, რომ ეხლა ეს პრობლემა მოვაგვაროთ, რომ GDS-ის გახსნაზე მაქსიმალურად გამართული მანქანით წავსდგეთ. ამ მანქანის გამშვები კოლექტორი ისე არის აწყობილი, რომ გამშვებ კოლექტორში გადის ეგრეთ წოდებული რულავოის ღერძი და სიარულის დროს ძრავი იმდენად მოძრაობდა, რომ კოლექტორს ეს რულავოის ღერძი ედებოდა და საჭე იჭედებოდა. ეხლა გიო ვცდილობთ რაღაც ძრავი უფრო გაამაგროს, რომ მაქსიმალურად ცოტა მოძრაობა ჰქონდეს ძრავს, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მოვაგვაროთ, რომ საჭემ დრიფტში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, საჭემ თავისუფლად იტრიალოს. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ რამოდენიმე დღეში ეს მანქანა ტექნიკურადაც გამართული იქნება, ვიზუალურადაც მოწესრიგებული იქნება და მოკლედ აი ჩვენი ძაღლი E36 ძალიან მაგარ ვიძე იქნება და ძალიან გამართული დრიფტკარით ვიქნებით შეჯიბრზე და ასევე მაყურებელს ძალიან მაგარ სანახაობას შევთავაზებთ.
წავედით, თორე მიტოვებული პროექტი იმდენი ხნის მიტოვებულია, დღესაც ვაგვიანებთ და ჩამოვიყვანოთ. მოკლედ მოვედით ჩვენს მიტოვებულ სადგომზე. ეს ზუსტად ეს სადგომი იყო, რომელიც რამდენიმე წლის წინ ჰქონდა და რამდენიმე წლის წინ იდეაში ავტოექსპრესი ამ სადგომით სარგებლობდა. კი ატყობთ უკვე როგორი ჟანგიანი კარია და ავტოექსპრესის სტიკერიც კი აი ფაქტიურად აღარ არის, ამძვრალია. კაი სურათი ვერ დაგხვდება რა და ჩვენ მიგდებული მანქანა ამაყად უნდა წავიღოთ და წამოვიყვანოთ და შევიდეთ და მოკლედ ვნახოთ თუ რა მანქანა გველოდება რა და აი რატო მივატოვეთ ეს პროექტი და აი დრივზე twins rato ბურხავთ, აი rato ყავს ამდენ მანქანა, rato ვერ ჩამოვყალიბდით და ასე შემდეგ. შევიდეთ და ვნახოთ. Opa! Ai, როგორ არის იცი, აი ნახე, აი უნდა მიაღწიო რა, აი უფრო რთულად მისაღწევი გახდა ეს მანქანა და ამდენ ბალახში ძალიან ლამაზად გამოიყურება, აი ფარებიც ისეთი ლამაზია. მოკლედ შევიდეთ. იმდენად დიდი ხნის მიტოვებული არის ეს მანქანა, რომ აი ძრავში ბალახი ამოვიდა და ძრავის მაგივრად ბალახი გვაქვს. ეს არის ჩვენი Subaru BRZ, რომელიც მიტოვებული აღარ ითქვის ამაზე არ ვიცი რა. ალბათ 1-2 თვე რო კიდე გაგვეჩერებინა გიო მივიდოდა და ჯარჯი ჩააბარებდა, იმდენად მიგდებულია რომ შენ არ გჭირდებაო, მაგრამ არა, ეს მანქანა ახლა უნდა წავიყვანოთ და უნდა გავაცოცხლოთ. როგორც მანამდე ვახსენე, 2021 წელს გამოვედი BMW 46-ით საქართველოს დრიფტის ჩემპიონატზე, ოღონდ Pro კლასში. როცა უყურებდი კირვალას, ბიჭებს, ნუ რა მაგრად დადიოდნენ, როგორ ერთობოდნენ ამ Pro კლასის მანქანები და იმ მოკლედ მე ძალიან მინდოდა რომ დრიფტში ესე ჩართული ყოფილიყავი, რაღაც ახალი მანქანა ამეწყო და მეც Pro კლასში გამოსულიყავი. პირველი ვარიანტი იყო რომ საერთოდ ჩემ BMW 46 გადამეკეთებინა, რამე დიდი ძრავი ჩამედო. ალბათ მარტივად შეატყობდით რომ 9 პარასკევი მაქვს, ეგრევე მარტივად აზრი შევიცვალე, მეთქი ისეთი მანქანა მინდა რომ დრიფტში რომ საქართველოში არ დადის და როცა უყურებდი ევროპაში რომ ესეთი მანქანები ძალიან მაგრად დადიოდნენ, მეთქი всё, მე მინდა Puma, ანუ Puma-ს მაგივრად იყო BRZ და BRZ-თ უნდა მეყო. ჩემ და უცნაურად ერთ დღესაც სკროლავდი კოპარზე, რასაც ყოველდღიურად შვებით და Subaru BRZ-ებს ვნახულობდი და გაიჩნდა ეს. უყურებ, მანქანა არის დრიფტ კარი, იდეაში ძრავიციდო კოლოფიც და იყო მანქანა დრიფტ კარი, ანუ თავის მოხვევით, მაგარი დისკებით და ასე შემდეგ. უკვე თავში რაღაც აზრები შემეცვალა, მეთქვის აღარ მინდა E46-ის swap-ის გაკეთება, არ და რეალურად BMW მე-7 სერია მყავდა ჩამოყვანილი და მანქანა ჩამოვიყვანა მხოლოდ იმიტომ, რომ 750 იყო, ან ძველი თაობა იყო და 4 და 8 ძრავი მინდოდა გადმომედო E46-ში, გამედუგა და Pro კლასში მიარა. აუქციონზე მივიღე მონაწილეობა და რა თქმა უნდა მოვიგე ყველა მილოცავს, პირველა ილანძღება, ვირმა რა იცის, ხურმა რა ხილია და რაღაცებს მეუბნება, ოღონდ რა თქმა უნდა ამ ყველაფერს უცენზუროთ. BMW უნდა იყიდო ნამდვილი დრიფტ კარი, მხოლოდ BMW-ს ყავს და ნუ მოკლედ რა. ერთი დღეა და ქოჩიტები დებენ, იყიდება მარკორი. მეთქი ახლა ცხოვრება როგორ გავაგრძელო. BRZ გზაშია E46 მყავს, იქ მარკორი არის ძალიან ხელმისაწვდომ ფასად. მარკორს უყურეთ 2J-ზე EcoMaster Black-ზე დაქოგილი ვაისვაბით. მოკლედ ვერ ვისვენებ, რა გავაკეთო არ ვიცი, წავედი მარკის სანახავად, ნახე მარკი, ნუ ვიზუალურად ძალიან მაგარი იყო, ტექნიკურად მოსაწესრიგებელი იყო. ისეთ ფასად შემომთავაზეს, რომ უკვე აი ცდუნებას ვეღარ გაუძლელი და მეთქი მოვდივარ და მოვიყვანე მარკი. მოდი ეს მანქანა თითქმის უკვე დასრულების პირას არის და მეთქი მოდი მარკს მივხედოთ, მარკი მოვაწესრიგოთ და BRZ რო ჩამომას, სამომავლოდ უკვე მოვიფიქროთ, რას გავაკეთებთ, როგორ გავაკეთებთ და ასე შემდეგ. დავიწყეთ ყველაფრის მოწესრიგება, გაკეთება. ტურბო შევცვალეთ, ცეპლენია შევცვალეთ, აი ყველაფერს უცვლით მანქანას, ხიდი, ხუმბარები, ძვირადღირებული ცეპლენია ჩამოვიტანეთ, შეჯიბრამდე რამდენიმე დღე არის დარჩენილი, დავაყენეთ. მანქანა სავარჯიშოდ წავედით და ცეპლენია გატყდა. მანქანა გაუმართავი იყო, აზრი არ ქონდა ამ მანქანით გამოსვლას, ისევ დაბუქსავდა ცეპლენია, დაბუქსავდა
მივაგდეთ და ამ მარკს კიდევ გადავყევით რამოდენიმე თვე ვაწესრიგებდით იქ იმას უცვლით აქ ამას უცვლით და მაგრამ არ მთავრდებოდა ეს პროექტი მიგდებული იყო ამან დარეგისტრირდა ჯაბა სოროზანიშვილი და ჯაბა სოროზანიშვილმა შეიძინა ჩემგან უბრალოდ ჯამამ რაღაცები მოაწესრიგა დუგები არ იყო ბოლომდე დასრულებული დუგები დაამთავრა რაღაცები გაყიდა კაპოტი გაყიდა კარი გაყიდა და როგორც იყო მაგრამ გაიძარცვა უფრო ნაკლები დეტალით არის დარჩენილი უკეთესი ჩამოვიდა მაგრამ რეალურად დღესდღეობით ესეთ მდგომარეობაში ამანქანა. შემდგომ ჯაბას რაღაც გეგმები აერია, შეეცვალა გეგმები, აღარ აპირებდა ამ მანქანის აწყობას. იქ ჩვენ მეორეს მხრივ პირველასგან ეს BMW 36 ვიყიდეთ, ნუ ეს 36 100 გზის 100 ჭაში ნაჭახუნები 36 არის და გვინდოდა საბოლოოდ რომ აგვეწყო ერთი პროექტი, რომელთაც ვივლით როგორც King Gold Drive-ზე, ასევე GDC-ზე და ნუ რეალურად დღეს აქ ვარ და თქვენ წინაშეა Subaru BRZ, იგივე Scion FRS, იგივე Toyota GT86. ამერიკაში ეს მანქანა დადიოდა დრიფტის ჩემპიონატებს, მაგრამ გაუფუჭდა ძრავი. საბოლოოდ გადაწყვეტეს რომ ძრავი, კოლოფი, ყველაფერი მოეხსნათ, რაღაც უბრალოდ გაფუჭებული ძრავი ჩაედოთ, რომ კობარზე აღნიშნული ყოფილიყო, რომ რაღაც ძრავი დევს, ასევე ელექტროობა, სავარძლები, ყველაფერი მოხსნეს და გამოიყვანეს აუქციონზე გასაყიდად. ამ წამს ის გადაგვრჩენია, რომ მანქანა ავიღოთ, წავიყვანოთ ჩვენ სადგომზე და მაქსიმალურად სწრაფად დავიწყოთ მანქანის აღდგენითი სამუშაოები. ეხლა მანქანა ჩავიყვანოთ და დეტალურად აგეხსნით, თუ რა გეგმები გვაქვს, რას ვაპირებთ, რა ძრავი უნდა ჩავდოთ, რები გვაქვს ნაყიდი და ზოგადად რატო ვაწყობთ ამ მანქანას და რა საინტერესო დეტალებით არის აღჭურვილი ეს ერთი შეხედვით ნახვის გროვა. წავედით. ამ მანქანას ეხლა ერთი შეხედვით ყველაზე კარგი დეტალი რაც უყენია ძალიან ლამაზი დისკები აქვს და მოკლედ რავი დეტალურად გავიაროთ რა ნაწილებით არის აღჭურვილი ჩვენი მანქანა. როგორც ხედავთ ძალიან ლამაზი ფარები აყენია, წინ ბაშპარი გვიყენია, ეს კაპოტი საქართველოში შევიძინეთ, დაჩიმ ჩამოასხა და ვფიქრობ რომ ძალიან ლამაზია. კაპოტი რა თქმა უნდა ძალიან მსუბუქია. ოპა Maxis მოხვევა აყენია, ძალიან კაი ბრენდირებული დაკიდების სისტემა გვაქვს, თავისი შაისებით, ანუ ყველაფრის რეგულირებით. ანუ ზოგადად ამ მანქანაზე ცნობილი არის ის, რომ ძალიან რთული სამართავია და რეალურად BMW-სგან საერთოდ განსხვავებულია. იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ მანქანის ბაზა რაღაცნაირად ოთხკუთხედია, მაგრამ კარგია იმისთვის, რომ იმხელა ადგილია კაპოტ ქვეშ, რომ რაც ნებისმიერი ძრავი შეგიძლია აიღოთ, ჩადო და კიდევ დამატებითი ადგილი დაგრჩება. იმედი ეს კარი დაბმულია, всё, მშვენიერი. ხო, შიგნიდან მანქანა ახლა კარგად ნამდვილად არ გამოიყურება ამ წამს, მაგრამ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოწესრიგდება, ძალიან გალამაზდება და ვფიქრობ, რომ იდეალური დრიფტკარი გამოვა. ამაზე ვაფშე არაფერს არ ვაპირებთ ბიუჯეტურად. მანქანას დავათვალიერებ და ჩვენ გეტყვით კიდევ რა დეტალები მაქვს ნაყიდი და რა გეგმებია რა მანქანაზე. როგორც ანალოგიური უკან დაკიდების სისტემა აყენია და უკანა სავალ ნაწილში რაც კი რამ უნდა იყოს, თავს ყველაფრის რეგულირები და ასე შემდეგ სრულიად გამართულია. ამ FRS-ისგან, იგივე BRZ-ისგან ისეთ მაგარ პროექტს მივიღებ, რომ აი ყველას მოგეწონება. მე და გიორგი სარიშვილმა ერთად შევუკვეთეთ ბოდიკიტი, ანუ ჩვენი FRS-იც ვესამ ბოდიკიტზე იქნება და ანუ აი ეს პატარა BRZ FRS-ი აი გაბერილი, დადუტული, დიდი სპოილერით და ძალიან მაგარ ვიძზე იქნება. ჭეიშვილი დაგვეხმარა, წინა ორი ფაიბერის კარი ვიყიდეთ, უკვე გზაშია, პოლონეთიდან მოდის და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ძრავით შევიძინეთ. ძრავი კახეთშია და ეს მანქანა აღჭურვილი იქნება LS3-ით. ანუ LS3-ით, ანუ ზუსტად ანალოგიური ძრავი უნდა ავაწყოთ, როგორც ირაკლი შალიკაშვილს ჰქონდა. ძრავი დაიშლება, კოვკა ნაწილებზე აიწყობა, იქიდან გამომდინარე, რომ
დიდხანს გაგვიძლოს ჩვენ და ჩვენ მანქანას როგორც დავტანჯავთ და გამოვიყენებს რეალურად არ გადახურდეს და მაქსიმალურად დიდხანს გვემსახუროს. ლინკის კომპიუტერი შევუკვეთეთ და ამ ყველაფერზე ნიკუშა ციკლაური დაგვეხმარა და ზუსტად ნიკუშა ციკლაურმა უნდა გამართოს ამ მანქანის ელექტროობა და მან უნდა დაგვიქოქოს ჩვენი მანქანა, რომ სამომავლოდ ძალიან მაგარი შედეგები დავდოთ და მაგრად გავერთოთ. მანქანას რეალურად ხედავთ როგორიც არის, მაგრამ მოდი ძალიან მარტივად მომავალში გადავინაცვლოთ. წავიდეთ ლილოში, ჩვენს ბოქსში ჩაკეტილია გიორგი სარიშვილის BRZ. ზუსტად ისეთივე, როგორც ჩემი გამოვა. უბრალოდ სხვაობა იქნება იმაზე, რომ ის M13-ია და ჩემი LS3 იქნება. მოდი უხეში ბიჭების, უხეში მანქანა მოვიპაროთ და აი საკაიფოდ გავტესტოთ და ვნახოთ რამდენად კაი სამართავია Subaru BRZ და როგორ მოგვეწონება გიორგი სარიშვილის Subaru BRZ. ჩამოვედით New Arena-ზე, აქვე არის ჩვენი ბოქსი, სადაც გიორგი სარიშვილის უხეში დრიფტკარი, ეგრეთ წოდებული პირანია გველოდება. მოდი ვნახოთ გიორგი სარიშვილის მანქანა თუ როგორ გამოიყურება და როგორ გამოიყურება უკვე შეჯიბრის შემდეგ. ანუ ამ მანქანამ უკვე ერთი შეჯიბრი არა, რეალურად გატესტილი არის. სარიშვილმა გატესტა და თვითონ როგორც ამბობს, მანქანა მიყვანილია ისეთ მდგომარეობამდე, რომ შეუძლია შეჯიბრის იაროს და იბრძოლოს პირველობისთვის. როგორც ხედავთ, არც ასულა მანქანა, აქ არის ცოტა მტვერიც კი დადებია მანქანას. მაგრამ ეგ არაფერი. სარიშვილმა გადაწყვიტა, რომ რაღაც დეტალები მოეხსნა ამ მანქანისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ფიქრობდა, რომ King of Drift-ზე როცა გამოვიდოდა წყვეტში, ვარჯიშებზე და ასე შემდეგ, ბევრ ძალიან ლამაზ დეტალს დააზიანებდა. ჩვენ არ გვიყენია ამ მანქანაზე დიფუზორი, არ არის გიგანტური სპოილერი, რომელიც ამ მანქანას ჩემი აზრით ძალიან ამშვენებს და იმედია მალე დააყენებს და ბარემ აი გადატენილი BRZ იქნება, ისეთი აი მთელი body kit-ი რო ეხენება და უფრო აგრესიული და უფრო დაბერილი იქნება. მანქანა დავქოკოთ, გამოვიყვანოთ. შევხედოთ, რავი, საბურავები რამე ხო არის ყველაფერი ისე წესრიგში, რომ თავისუფლად ვიაროთ და ეგ არის რა. რა შვები, ჩემი ძმა? აი, აულაპარში ვარ, შენ? რავი, არაფერს რა. ბიჭო, შენი BRZ-ის გასაღები მინდა ბოქსში ხელს მიშლის, უნდა გამოვაგორო. და სად არის? სკამში ჩავდექე ვარდოსოს. არა, რავი, საი. კაი ჯიგარო, გაიხარე სპასიბა. მოდით და სიურპრიზები დავახვედროთ. დრიფტკარი BRZ-ის გასაღები. უხეშის ლოგოთი. როგორც ჩანს, სარიშვილს წინა ტუჩიც მოხსნილი აქვს მანქანაზე. ანუ რეალურად ჩვენი პროექტი რო დასრულდება, წინა ტუჩიც გვეყენება, დიდი სპოილერი, დიფუზორიც. და ვნახოთ, შეიძლება კიდე რაიმე მოვიფიქროთ. ჩვენი სამომავლო პროექტისგან განსხვავებით, გიორგი სარიშვილის მანქანაში Mercedes-ის 5-დან 0 M13 ძრავია ჩადებული, იქიდან გამომდინარე, რომ სარიშვილს ეს მანქანა ჭირდება King of Drift-ისთვის და 5-დან 0 M13 King of Drift-ზე საერთოდ საკმარისია და 5-დან 0 შეუძლია, რომ King of Drift-ის ნებისმიერი ტრაექტორია, აი ძალიან მაგრა, დიდი კუთხით, დიდი კვამლით და ძალიან მაგრად გაიაროს ისე, რომ კონკურენტუნარიანი იყოს მანქანა და სხვა მანქანებს დაჟე აჯობოს კიდეც. წინაფარები სრულიად ქარხნულია, ჩვენ მანქანაზე ვინლანდები აყენიან, ცოტა უფრო ლამაზი იქნება. უკანაფარები სარიშვილსაც aftermarket-ი აქვს, ის ძალიან კაია. მოხვევის კუთხეს, რაც შეეხება, ჩვენთან აყენია Maxi, ხოლო სარიშვილის მანქანაზე დაყენებულია ვაისვაბი. მანქანა ჩვეულებრივი BRZ იყო, ჩამოვიდა ჩვეულებრივი daily car-ი ამერიკაში, რაც ყოველდღიურად სამსახურის სახლში იყენებდა და სარიშვილმა ესეთ ვიზუალზე გადააწყო, ვაისვაბი შეუძინა და ასე შემდეგ. მანქანა გადუგული აქვს, ომოლოგირებული ყოფში არის ჩადებული. დაწერეთ კომენტარებში, რამდენად მოგწონთ ზოგადად დრიფტკარი BRZ, იგივე FRS-ი, ანუ პირანია. ეხლა ის გადაგვრჩენია, რომ ბიჭებს დავაუდოთ, დაამთავრონ თავიანთი პარნი და შემდგომ ჩვენ შევარდეთ და გიორგი სარიშვილის მანქანა სახე გავაძროთ და როგორც თვითონ უყვარს, ჩვენც უხეშად ვიხმაროთ გიორგის მანქანა. შიგნით კაბინა ძალიან საყვარელია, პატარაა, თან ეს ყველაფერი პლასმასია და იმ მზად არის მანქანა საბრძოლოა. შორტ შიფტერი აყენია სიჩქარეებში, ძალიან მკვდრად და კარგად ვარდება.
აი ყველა სიჩქარეში ჭაგდება, ისეთია, გეგონება სეკვენცალია, ისეთი ხმები მოაქვს რა. კიდროც ძალიან კარგ ადგილას არის, იქინა გამომდინარე, რომ ხელმისაწვდომია, რაღაც შორზე არ გიწევს ჩემანქანაზე, აი აქ მიყენია და ხელს ცოტა მეტად გაშლა მიწევს ხოლმე რეალურად. აქ ჯობია, მაგრამ ნუ რადგან მიჩვეული ვარ, დავტოვე და აღარ გადამიკეთებია. ეს მეორე სიჩქარე იყო, ცოტა საბურავად შევათქოთ. საჭე ძალიან კარგად ტრიალებს. ანუ არ ვიცი ვისაც გინდა დამიკომენტარეთ, დამიწერეთ, ვინმე თუ თვლით, რომ BR-ზე რთული სამართავი მანქანა ან რაიმეთი ცუდია, აი პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ აი ძალიან ცდებით რა. ზოგადად მახსოვს ამანქანის პროექტი როცა იწყებოდა, ბევრი ისეთი ნეგატიური აზრი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ რთული სამართავი იქნებოდა, საქართველოში BR-ზე საწყობა ძალიან რთული იქნებოდა, ვერ გამოვიდოდა ისეთი კარგი და აი BMW უნდა ეწყო, მაგრამ მილვარედისთვის სიმძლავრე საკმარისია და აი მანქანა აშკარა ძალიან ჩქარია. გაზის შეხების დროს მანქანა ძალიან მაგრად ჩქარდება. მე ხლა თან სხვაობას ვაკეთებ ჩემს E46-თან, იმიტომ რომ E46-ით მეტ ნაკლებად ჩეისი როცა ვარ ხოლმე, მაინც აი მიუყვები ტიპებს და დავყვები და აი ამ მანქანით ბევრად მარტივი და კომფორტული იქნება ეს ყველაფერი. მოდი კიდე გავიაროთ! როგორც ნახეთ, ჩემი მიგდებული პროექტი უკვე მიგდებული აღარ იქნება. ჩვენ მაქსიმალურად მოკლე დროში შევეცდებით, რომ ყველაფერი განვაახლოთ, ძრავი ჩავდოთ, ძრავი როგორც გითხარით, კოლკაზი ავაწყოთ და ძალიან მალე დაგიბრუნდეთ ძალიან საინტერესო BR-ით, რომელიც არ ვიცი, აი ღრუბელში იქნება, საბურავის კვამში იქნება გახვეული და თქვენ მაყურებელს საუკეთესო შოუს შემოგთავაზებთ. ასევე თქვენ წინაშეა გიორგი სარიშვილის მანქანა, რომელიც დღეს უხეშად გავტესტეთ და რა ვიცი, ნუ ძალიან კაი ემოციები აქვს, 5-დან 0 ძრავით არის, როგორც მანამდე ვთქვი და ძალიან კარგი სამართავი მანქანა. ისეთი მანქანაა, რომ King of Drift-ზე აი მაქსიმალურად კონკურენტუნარიანია და მანქანი ძალიან თავისუფლად შეუძლია გიოს, რომ ჩემპიონობისთვის იბრძოლოს. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, გადაზიარება, Instagram-ს გამოწერა, კომენტარის დაწერა, მოკლედ ყველაფერი ქენით. ჩვენ კი აუცილებლად დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო ვიდეოთი. დღეისთვის სულ ეს იყო, შევხვდებით ძალიან მალე.